ბატონ შალვა, სრულდება ჩინეთში თქვენი ოფიციალური ვიზიტი, რომელიც ბოლო 20 წლის განმავლობაში პირველი იყო პარლამენტის თავმჯდომარის. რამდენად ნაყოფიერი გამოდგა ეს ვიზიტი და რა მოლოდინებით ბრუნდებით საქართველოში? თავისთავად ის ფაქტი, რომ ბოლო 20 წლის განმავლობაში საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის პირველი ოფიციალური ვიზიტი არის ჩინეთში, ხაზს უსვავს ამ ვიზიტის ისტორიულ მნიშვნელობას და ქვეყნებს შორის ურთიერთობის ისტორიულად მაღალ დონეს. ჩინეთსა და საქართველოს შორის რამდენიმე წელია უკვე არსებობს სტრატეგიული პარტნიორობა, უვიზო მიმოსვლა, თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, რაც საბოლოო ჯამში აისახება ჩვენს მოსახლეობაზეც, ქვეყნებს შორის ურთიერთობაზეც. კერძოდ, გაზრდილი არის ვაჭრობა ქვეყნებს შორის, გაზრდილი არის ტურიზმი ქვეყნებს შორის, გაზრდილი არის პირდაპირი ფრენები ქვეყნებს შორის, რაც საშუალებას აძლევს ჩვენს ქვეყანას როგორც ეკონომიკურად, ასევე ისარგებლოს, ასევე რა თქმა უნდა ხალხებს შორის ურთიერთობისა და ტურიზმის განვითარების მხრივაც გქონდეს უკეთესი მაჩვენებლები. ამ ვიზიტის ფარგლებში მქონდა შესაძლებლობა შევხედოდი ჩემს კოლეგას, პარლამენტის თავმჯდომარეს, ასევე მქონდა შეხვედრა იმ წრეებთან, რომლებსაც მნიშვნელოვანი გავლენა აქვს პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღებაზე და გვესაუბრა ჩვენს ქვეყნებს შორის ურთიერთობაზე, ასევე გვესაუბრა მსოფლიოში არსებულ გამოწვევებზე, უსაფრთხოებისა და საერთაშორისო სამართლის პრინციპების რღვევის მხრივ. და აქ ნათელი არის, რომ ჩინეთის ხელისუფლებას და ჩვენ გვაქვს აბსოლუტურად იდენტური მიდგომა, რომ საერთაშორისო სამართლის პატივისცემას უნდა დაუბრუნდეს ყველა ქვეყანა და ის გამოდა ერთი მხრივ და მეორე მხრივ მშვიდობიანი თანაცხოვრების პრინციპი უნდა იყოს მთავარი. ამ ვიზიტის ფარგლებში დღეს ასევე ვიმყოფებით შანსის პროვინციაში. პროვინცია, რომელიც 40 მილიონამდე მოსახლეობას ითვლის, არის ერთ-ერთი წამყვანი რეგიონი სოფლის მეურნეობაში მაღალი ტექნოლოგიების გამოყენების მხრივ და ამ მხრივაც საინტერესო იყო ჩვენთვის ამ რეგიონის გამოცდილებას საუბარი ადგილობრივი პარლამენტის თავმჯდომარესთან, ასევე სიანი ამ რეგიონის დედაქალაქი გახლავთ აბრეშუმის გზის საწყისი წერტილი ისტორიულად და ამ მხრივაც მნიშვნელოვანი არის, ვინაიდან საქართველოს სწორედ როგორც დამაკავშირებელი ჩინეთისა და ევროპის, როგორც ერთ-ერთი მთავარი რგოლი აბრეშუმის გზის გზაზე არის დაინტერესებული, რომ ქონდეს ძალიან მჭიდრო ურთიერთობები ჩვენს კოლეგებთან ჩინეთში. ბატონ შალვა, სხვა მიმდინარე პოლიტიკურ საკითხებზეც კითხავთ. გუშინ პრემიერ-მინისტრმა ევროსტრუქტურების ხელმძღვანელებს ღია წერილი გაუგზავნა. რა მოლოდინი გაქვთ? შეიძლება თუ არა, რომ მაგალითად კოპენჰაგენის შემთხვევამ დაასრულოს საქართველოს მიმართ ის მიდგომა, რომელიც ევროსტრუქტურებს აქვთ, გულისხმობ ყველაფერზე მუდმივ კრიტიკას. როგორი გონიათ, რა შედეგი ექნება ამ ღია წერილს? ნახოთ, მე ვისურვებდი, რომ სერიოზულად მიუდგნენ ადამიანის უფლებების მდგომარეობას ევროკავშირში ბრიუსელის ჩინოვნიკები, ვინაიდან ჩვენ ვხედავთ და არა მხოლოდ ჩვენ, ამერიკის შეერთებული შტატებისგანაც მიიღეს კიდევ უფრო მწვავე კრიტიკა. ვხედავთ, რომ დღითი დღე უარესდება ადამიანის უფლებების მდგომარეობა ევროკავშირში, რაც ეხება გამოხატვის თავისუფლებას და კოპენჰაგენი ეს არ არის ცალკეული გამონაკლისი, ჩვენ იგივე სურათები ვიხილეთ ბერლინში, პარიზში, სხვა დედაქალაქებში მშვიდობიანი მიტინგების დარბევის დროს. კოპენჰაგენში ეს განსაკუთრებული ბრუტალურობა იყო, ჩვენ რაც ვიხილეთ, ოდესაც ხელკეტებით და ძაღლებით დაარბიეს მშვიდობიანი დემონსტრანტები, მაშინ როდესაც არანაირ საფრთხეს არავისთვის არ წარმოადგენდნენ და ნახეთ ჩვენ, რომ მათ შორის როგორც ჩანს, დანიის პოლიცია არ აპირებს, რომ გამოიძიოს ეს დარბევა და მნიშვნელოვანი არის სწორედ ის, რომ გამოძიებული იქნეს და დამნაშავეები დასჯილიყოს. მე აქვე კიდევ ერთხელ გავიხსენებ ერთ საკითხს, რომელზეც მე ადრეც მისაუბრე, რაც დანიას შეეხება. ეს არ არის დანიის შემთხვევაშიც გამონაკლისი ადამიანის უფლებების მხრივ. დანიას ძალიან მძიმე ისტორია აქვს ადამიანის უფლებების დარღვევისა. ათწლეულების განმავლობაში 90-იანი წლების ჩათვლით, იცით, რომ გრენლანდიის მოსახლეობის, ქალი მოსახლეობის ნახევარის იძულებით და მოტყუებით სტერილიზაცია განახორციელა დანიის ხელისუფლებამ, მაშინ როდესაც იყო ევროკავშირის წევრი უკვე დანია. გარდა ამისა აწარმოებდა სოციალურ ექსპერიმენტებს გრენლანდიელ ბავშვებზე, რომელსაც იტაცებდნენ მათი ოჯახებიდან, გამოჰყავდათ და უკრძალავდნენ საკუთარ მშობლიურ ენაზე საუბრას და სოციალური ექსპერიმენტი იყო, რომ აღეზარდათ ჭეშმარიტ დანიელ მოქალაქეებად. არც ერთი მთელი ეს სისტემა, რომელიც შეფასებული იქნა ასევე როგორც გენოციდი ზოგიერთი გრენლანდიელი პოლიტიკოსის მხრიდანაც, არ არის გამოძიებული დღემდე. არავინ არ არის დასჯილი გენოციდ და გათანაბრებული ამ დანაშაულის ადამიანობის წინააღმდეგ ამ დანაშაულის გამო დანიაში. და სამწუხარო არის, როდესაც შემდეგ ასეთი ქვეყნიდან წარმომადგენლები შემდეგ სხვებს ესაუბრებიან ხოლმე რაიმე სტანდარტებზე. და ბოლოს ჩვენ უნდა გავითავისუფლოთ თავი იმ კომპლექსებისგან, რომელსაც ცდილობდნენ, რომ წლების განმავლობაში მოეხვიათ ქართველი ხალხისთვის. თითქოს ჩვენ ვართ რაღაც მეორე ხარისხოვანი ერი, ბოლომდე არ განვითარებული ერი, თითქოს დანიამ თუ გერმანიამ თუ სხვა ქვეყანამ უნდა გვასწავლოს, როგორი არის სწორი ცხოვრება, როგორია სწორი ევროპელობა, როგორ არის სწორად ქვეყნის შენება. იქით ვასწავლის ყველას, რას ნიშნავს ევროპელობა და რას ნიშნავს ადამიანის უფლებები. ამიტომ ჩვენ საბოლოო ჯამში უნდა მოვიცილოთ ეს გარედან ძალად მოხვეული კომპლექსი, რომ ჩვენ აქ ვართ თითქოს მოწაფეები და კლასის დამრიგებლებლად ყვანან ზოგიერთი ქვეყნების წარმომადგენლები, რომელსაც კიდევ ერთხელ გენოციდთან გათანაბრებული დანაშაულები აქვს ჩადენილი საკუთარი მოსახლეობის წინააღმდეგ და დღემდე არ აქვთ ეს საკითხები გამოძიებული და არავინ არ არის დასჯილი დღემდე დანიაში იმ სისტემური დანაშაულისთვის, რომელიც ევროკავშირის წევრ დანიაში ხდებოდა. ბატონ შალვა, მე მინდა გკითხოთ ნაციონალური მოძრაობისა და ალტინფოს წევრების განცხადებებზე. მეხუთე დღეა ისინი ამტკიცებენ, რომ ნაციონალური მოძრაობის დროს არსებულ პატიმართა რაოდენობას გადააჭარბა დღეს არსებულმა პატიმრების რაოდენობამ, თუმცა ბრალდებულები და მსჯავრდებულები ყავთ გაერთიანებული ამ სტატისტიკაში, რა მონაცემებიც მათ მოჰყავთ. რას ნიშნავს მათი ეს აქციები თქვენი აზრით? ხო, ნახეთ ჩვენ რომ კვლავ ბრიუსელის პროპაგანდისტების კამპანია, რომელიც იქნა გაჩაღებული მსჯავრდებულებთან დაკავშირებით, რაც არის უმარტივესი ტყუილი და მანიპულაცია მსჯავრდებულთა რაოდენობას, რომელშიც შედის არა მხოლოდ პატიმრები, არამედ შედიან პირობითი მსჯავრები, ვისაც აქვთ პრობაცია, ვიზეც არის და ყველა საერთოდ სასამართლო გადაწყვეტილება ვიზეც არსებობს. რომელიც არის 22,000, თუმცა პატიმრების რაოდენობა არის 8,700. ასე რომ არანაირი კორელაცია და მსგავსიც კი არ არის იმასთან, რა სასტიკი სისტემაც ჰქონდა ნაციონალურ მოძრაობას, როდესაც 21,000 მარტო პატიმარი ყავდა და 310,000 საქართველოს მოქალაქე გაატარეს პრობაციის მარწუხებში, მოსახლეობის 10% ნაციონალურ მოძრაობას გამოცხადებული ყავდა კრიმინალად. ასე რომ ისინი, ვინც სწორედ ამ კრიმინალური რეჟიმის მეხოტბეები, წარმომადგენლები და გულშემატკივრები არიან, იმის გამო რომ ახლა ცდილობენ რაღაცნაირად თავის დამკვიდრებას, ასეთ მანიპულაციას ავრცელებენ, მაგრამ კიდევ ერთხელ დააკვირდით, რომ ამ დეзинფორმაციის გავრცელებაში კოორდინირებულად ჩართული იყო ბრიუსელის ყველა პროპაგანდისტული მედია თუ პროპაგანდისტი აქტივისტი. ბატონ შალვა, ოპოზიციაში არსებულ დაპირისპირებაზე უნდა კითხოთ, გავრცელებული ინფორმაციით ორი დღის წინ ალიანსს ჰქონდა შეხვედრა აქციის მოსამზადებელ ღონისძიებებთან დაკავშირებით, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა არ დასწრებია, აი როგორ აფასებთ? 26 მაისთან დაკავშირებით რა რესურსს ხედავთ მათში? არანაირს. 26 მაისს ჩვენ აღვნიშნავთ ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის დღეს და ქართული ხალხის ზეიმი იქნება ეს. და რა თქმა უნდა, ხედავთ, რომ ყავს მარგინალების ჯგუფი, რომლის მიზანი არის ერთადერთი რამ, რომ თავები დაანახოს თავის პატრონებს. ასე რომ ეს დანახების პოლიტიკა, რომელიც მათ აქვს, შეუძლიათ ასე აწარმოონ და იყვნენ თავის დამკვეთებთან ამ ურთიერთობაში. ქართული ხალხი აღნიშნავს დამოუკიდებლობის დღეს და იქ იქნება ქართული ხალხი დამოუკიდებლობის დღის აღსანიშნავად, როგორც არის ყველა დიდ დღესასწაულზე და ყველა დიდ მოვლენაზე ჩვენს ქვეყანაში და ხედავთ, რომ ეს მარგინალური ჯგუფი პოლიტიკოსებისა თუ აქტივისტებისა მხოლოდ ერთი რამით არის დაინტერესებული, რომ რაიმენაირად ასიამოვნონ უცხოელებს, რომელიც მათ დაკვეთებს აძლევენ. ბატონო შალვა, მთავრობის ახალი ინიციატივაზე უნდა გკითხოთ ასევე სიძულვილის კამპანიის წინააღმდეგ. გვაინტერესებს რა პოზიცია გაქვთ თქვენ ამ საკითხთან დაკავშირებით? მნიშვნელოვანი არის და სულად მისასალმებელია, იცით რომ კანონმდებლობა უკვე გარკვეული პერიოდია, რაც საქართველოს პარლამენტმა მოიყვანა შესაბამისობაში იმ სტანდარტებთან, რომელიც უნდა არსებობდეს დემოკრატიულ სახელმწიფოში, რომელიც არ უშვებს მათ შორის სიძულვილის ენას, ასე რომ კანონმდებლობა არის სათანადო დონეზე. მნიშვნელოვანი არის, რომ აღსრულებაც იყოს აქტიური და ამ მხრივ მისასალმებელია, რომ შენასაკუთრებით სამინისტრომ გადაწყვიტა პროაქტიულად მიუდგეს ამ საკითხს, შექმნა სპეციალური დანაყოფი, რომელიც დაკავდება იმით, რომ აღმოიფხვრას ის მცდელობები ღვარძლის და ასე ვთქვათ, ტრობის დათესვისა, რა მიზანიც სინამდვილეში აქვს სიძულვილის ენა საქართველოში. აქვე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს ყველაფერი ჩვენ თუ დავაკვირდებით, არის სრულიად გარედან თავსმოხვეული სიძულვილის კამპანიები. შეგახსენებთ და მათ შორის აი გუშინ იყო ზუსტად სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელმაც საბოლოო ჯამში ბეჭედი დაუსვა საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკას და სრული მხარდაჭერა არის ამ გადაწყვეტილებით, ამ პოლიტიკის მიმართ და შეგახსენებთ რას ეხება საქმე. საქმე ეხება 2022 წელს ერთ-ერთი მორიგი აქტივისტის მიერ პირდაპირ შეურაცხყოფას უშვერი სიტყვებით პოლიტიკოსების თუ საჯარო მოხელეების, რის გამოც მათ დაეკისრა ჯარიმა. და ეს საქმე სტრასბურგში წაიღო საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ. ვისგან ფინანსდება საია? ევროკავშირისგან ფინანსდება. ანუ წაიღო საიამ სტრასბურგში და ამტკიცებდა, რომ ადამიანისთვის დედის გინება არ არის ჩვეულებრივი დემოკრატიისთვის დამახასიათებელი, ასე ვთქვათ, მოვლენა და უშვერი სიტყვებით შეურაცხყოფა, სიძულვილის ენა, ეს უნდა იყოს ჩვეულებრივი დისკურსის დემოკრატიული, ასე ვთქვათ, მსჯელობის ნაწილი. ასე რომ ევროკავშირი აფინანსებდა ჩვენთან სიძულვილის ენის როგორც დამკვიდრებას, ისე მის არ აღმოფხრას, ვინაიდან მცდელობა სწორედ ეს იყო საიასი ევროკავშირის დაფინანსებით, რომ სტრასბურგის სასამართლოსგან მიეღოთ გადაწყვეტილება, რომ ადამიანის შეურაცხყოფა არის ჩვეულებრივი ნაწილი, ასე ვთქვათ, გამოხატვის თავისუფლებისა და არანაირი რეაქცია ამაზე არ ყოფილიყო. და კიდე კარგი, რომ სტრასბურგში კიდევ ერთხელ საქართველომ დაამარცხა ბრიუსელი, რომელიც ცდილობდა, რომ ჩვენთან სიძულვილის ენა დაემკვიდრებინა. ასე რომ ეს არის კიდე ერთი მარცხი ბრიუსელის საქართველოსთან და კიდე ერთი გამარჯვება ქართველი ხალხის და კიდე ერთი მხილება, რომ სიძულვილის ენა სულად ითესება ხდება დათესვა გარედან. თქვენ გახსოვთ მათ შორის ელჩები ჩართული სიძულვილის კამპანიაში. შეგახსენებთ გერმანიის ელჩს, რომელიც ფაშისტური პლაკატის და სლოგანის ფონზე პოზირებდა ერთ-ერთ შეხვედრაზე. ამაზე რეაქციაც კი არ აქვს არანაირი. შეგახსენებთ თქვენ იმას, რომ მე არაერთხელ მიმართ ევროკავშირის ელჩს, ორჯერ წერილობით მიმართ ევროკავშირის ელჩს, რომ სიტყვიერად მაინც დაეგმო არა ზოგადად, არამედ მის მიერვე დაფინანსებული ადამიანების მხრიდან სიძულვილი ძალადობა, ნული რეაქცია. შეგახსენებთ, რომ ევროკავშირის საელჩო არათუ გმობს სიძულვილის ენას, არამედ მათ, ვინც სიძულვილის ენით გამოირჩევა, აჯილდოებს შემდეგ სხვადასხვა პრიზებით და მედიის გურუებად აცხადებს ლამის. ასე რომ ეს საკითხი წარმოადგენს კიდევ ერთხელ არა მხოლოდ ესთეტიკის ან რაღაცა ემოციების საკითხს, ეს არის ეროვნული უსაფრთხოების საკითხი, რომ შეურაცხყოფა სიძულვილის ენა, ზიზღის ენა არ იყოს ნაწილი საზოგადოებრივი თუ პოლიტიკური დისკუსიის დროს, როგორც ლექსიკის ნაწილი. ბატონ შალვა, 20 მაისიდან დიდ ბრიტანეთში ისევ შესაძლებელი იქნება რუსული ნავთობისგან წარმოებული პროდუქტების, დიზელის და საავიაციო საწვავების იმპორტი. რას ნიშნავს თქვენი შეფასებით დიდი ბრიტანეთის ეს გადაწყვეტილება, განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც ქვეყნები საქართველოს ხშირად სწორედ რუსეთის სანქციების გვერდი სავლელში ადანაშაულებენ მტკიცებულებების გარეშე? ახლა ბრიტანეთმა ისევ განაახლა ეს ვაჭრობა. ეს ნიშნავს მხოლოდ ერთ რამეს, თუ რამდენად ფარისეველი არის ბრიტანეთის მთავრობა, რომელიც საქართველოსგან პირდაპირ ითხოვდა, რომ საქართველოსში არ შემოსულიყო რუსეთიდან ნავთობპროდუქტები და საზოგადოებას ვეტყვი ერთ ამბავს. მე მგონი აქამდეც ნათქვამი, მაგრამ თუ არ მაქვს, ეხლა შეიძლება პირველად გაიგონ, რომ სწორედ ბრიტანეთის ელჩი პირადად დადიოდა სხვადასხვა კაბინეტებში, მათ შორის პარლამენტში, პარლამენტის სხვადასხვა წევრთან ითხოვდა შეხვედრებს, ხან ჩაიზე, ხან კაბინეტში, ხან როგორ და ნახევრად მუქარა შერეული ტონით ესაუბრებოდა იმაზე, რომ საქართველოსში არ უნდა შემოსულიყო რუსული ნავთობპროდუქტები. ამაზე როცა ეუბნებოდნენ, რომ კი, მაგრამ რა გზით უნდა გააკეთოს ეს საქართველო, გამოდის უნდა სანქცია დააწესოს, დაუწესოს რუსეთს, ვინაიდან სხვანაირად როგორ უნდა შეზღუდოს თავისუფალი ვაჭრობა. საუბრობდა, რომ სანქცია აუცილებელი არ არის, ბიზნესზე ზეწოლა განახორციელეთ, რომ მათ არ შემოიტანოს. აი ასეთი წარმოდგენები აქვს ბრიტანეთის მოქმედ ელჩს, რომ საქართველოს ხელისუფლებამ ბიზნესზე ზეწოლით, მაგრამ სინამდვილეში რა თქმა უნდა გულისხმობდა, რომ სანქციები უნდა დაგვეწესებინა ბოლოს, ან სანქციები უნდა დაგვეწესა რუსებს, ან ბიზნესზე ზეწოლით უნდა ზეწოლა მოგვეხდინა ბიზნესისთვის, რომ არ შემოეტანა, არ ევაჭრა ისე, როგორც მას სურდა. ეს ერთი. მეორე, როდესაც მას ეუბნებოდნენ, კი, მაგრამ თუ კი არ შემოეს ნავთობპროდუქტები, მაშინ გამოვალე სხვა ბაზარზე და უნდა მოიძიოს ბიზნესმა ნავთობპროდუქტები, რაც გააძვირებს საქართველოში ბენზინის ფასის გაძვირება გააძვირებს პურის ფასს, პურის ფასის გაძვირება გააძვირებს სხვა რამეს და საბოლოო ჯამში გაძვირდება ცხოვრება. ამაზე მისი პასუხი იყო, რომ რას იზავ, ჩვენს მოქალაქეებსაც გაუძვირდა ცხოვრება, მეციხთიან და თქვენებაც მეტი გადაიხადონ. ეს არის პირდაპირ ციტატა ბრიტანეთის მოქმედი ელჩის სიტყვებისა. და აი დღეს ვიგებთ ამას, რომ თავად ბრიტანეთმა გააუქმა სანქციები თურმე რუსეთის და რასაც ეძახდნენ, რომ რუსეთთან ვაჭრობა ნიშნავს, რომ მას აძლევს საშუალებას, რომ ტანკები გამოუშვას და შემდეგ უკრაინელებს ესროლოს. აი ტანკებისთვის უნდა ფული მისცეს მათივე ლოგიკით თუ ვისაუბრებ, ვიმსჯელებთ რუსეთს. რა არის მორალი ამ ისტორიის? ამ ისტორიის მორალი არის, რომ ბრიტანეთის ელჩს საქართველოს მოსახლეობა ძალიან დიდად არ ანაღლებს. მისთვის მნიშვნელოვანი არის დავალებების შესრულება, მისთვის მნიშვნელოვანი არის, რომ აიძულოს რაღაცა გადაწყვეტილებები, რა დაემართება საქართველოს მოქალაქეს. კორექტულად ვთქვათ, ნაკლებად აღელვებს ბრიტანეთის ელჩს. და მეორე მორალი, ჩვენ რომ მოგვესმინა ბრიტანეთის აი მოქმედი ელჩისთვის, დღეს საქართველო ამის შედეგად იქნებოდა, ამ ესკალაციის შედეგად, ალბათ გაწყდებოდა საერთოდ ეკონომიკური კავშირები რუსეთთან. ჩვენ თუ არ შემოვიტანით ნავთობს, ალბათ ისინი იტყოდნენ, რომ მაშინ ჩვენ ემბარგოს დავადებთ თუ დავასანქცირებთ ქართულ ღვინოს და არ შევიტანთ. ჩავარდებოდით ეკონომიკურ კოლაფსში. ეხლა ვიქნებოდით არა 10%-ამდე ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლებით, არამედ ვიქნებოდით დანგრეული ეკონომიკა და დღეს ამ ნიუს წავიკითხავდით ამ დანგრეული ეკონომიკის ხალხი, რომ ბრიტანეთმა უცებ ადგა და მოუღწა სანქციები რუსეთს. აი ესეთი ამორალური არის სამწუხაროდ საერთაშორისო პოლიტიკა და ეს უნდა გავაცნობიეროთ და გავაცნობ იმათ, რომლებიც გამოდიან და პარლამენტის წინ შემდეგ ბრიტანეთის დროშებს აფრიალებენ და დაფიქრდნენ, სანამ სხვა ქვეყნის დროშებს გააფრიალებენ, დაფიქრდნენ, რომ შეიძლება იმ ქვეყნის ელჩები, იმ ქვეყნის ხელისუფლებები მთლად ზედგადაყოლილი არ არიან, თუნდაც აი იმ მოქალაქეს, რომელიც საქართველოს პარლამენტის წინ ბრიტანეთის დროშას აფრიალებდა. ასე რომ ეს არის მორალი. ჩვენ თუ ჩვენ თავს არ მივხედეთ, არც ბრიტანეთის ელჩი და არც ბრიტანეთის სხვა რომელიმე წარმომადგენელი თუ სხვა ქვეყნის წარმომადგენელი ჩვენს საზრუნავზე არ იზრუნებს.